სოფელ საყუნეთის მოსახლეობა ხელისუფლებისაგან დახმარებას ითხოვს, რათა მათი პირუტყვი საძოვრების გარეშე არ დარჩეს. ისინი აცხადებენ, რომ სოფლის საძოვრებისა და სათიბების გაყიდვა იგეგმება ადგილობრივების ინფორმაციით, ტერიტორიებით კონკრეტული პიროვნებები არიან დაინტერესებულნი, თუმცა მათი ვინაობა არ იციან. მოსახლეობის მტკიცებით მათ შორის ერთ-ერთი ბიძინა ივანიშვილის ძმისშვილია. საყუნეთის მკვიდრები ამბობენ, რომ ხელისუფლება მათ ტერიტორიების შესყიდვას თავაზობს, თუმცა ამის ფინანსური რესურსი ადგილობრივებს არ გააჩნიათ. მოსახლეობა შიშობს, რომ მათი პირუტყვი მალე საკვების გარეშე დარჩება, რადგან არც საძოვრები ექნებათ და არც სათიბი ტერიტორიები. რეალურად, როგორც არის ხალხი ინფორმირებული, დგას ჩვენ ეგრე ვიცით სოფლის მოსახლეობამ და არანაირ უფლებას არავის არ მიცვით, რომ სოფლის ეგ მამაპაპური ადგილი გასხვისდეს და იმედია ადგილობრივ ხელისუფლებას სოფელს დაუდგება გვერდში. არის კონკრეტული ინფორმაცია, რომ უნდათ შესყიდვები და მერე თავიანთი სასარგებლო მოწყობა. ვის ამაზე გაქვთ ინფორმაცია? არა, კონკრეტულად ჯიჯირობით არა, მაგრამ დავადგენ და აუცილებლად შეგეტყობინებთ. ხალხს სათიბები არ აქვთ. არ აქვს სათიბები. ის დარანეს რო გეყიდოს, ხალხს სოფელს, ესე იგი საყოლენს თუ გაყიდოს, დარჩემენ შიურები. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ნეკიდულობს ამდან? არ ვიცი, ეგრე გავიგე, რომ ივანიშვილის ძმისშვილიაო. მე ეგრე გავიგე. ალბათ შეიძლება პირადი ინტერესია, მე ეს არ ვიცი. ფული აქვს ბევრი და საწაიღონ არ ეცე, ალბათ. თქვენ ისიცა რომ ამიტომ ამ ფულის ტკილა გადაყრას იყიდენ ამიწას დააბანდებენ ამიწას და ექნება მე რა გაქვს 100000 100000 სოფელი ვერ მოანგურებს და დამთავრდა. თავისთავად გაყიდულია. თქვენ ასიტყოთ ხო რა საპირებთ აი ესე რომ იყოს? რა საპირებთ? სოფელს დაუტოვოთ ის საძოვრები და ის მიწები დაუტოვოთ სოფელმა იარსებოს. იარსებოს, შეინახოს ორი სული ძროხაა თუ ორი სული ხბოა თუ რაღაცა და ორი სული ცხვარი არის. ფუნქციონამდე თუ მივა საქმე ხო? უეჭველი ვისაც აქვს საშუალება იყიდის ის, ჩვენ არა გვაქვს მაგის საშუალება რომ მიწა ვიყიდოთ. ვის აქვს მაგის თანხა? ხალხი მშიერია თავის ლუკმაპური ის ფული არ აქვს რომ მშიერი არ დაჩეს და ფქვილი იყიდოს რაღაცა და შეჭამოს და იმიჭის ყიდვისთავი აქვს არა აქვს. საყუნეთში დღეს თემისა და გამგეობის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. ისინი ირწმუნებიან, რომ სოფლის სათიბსაძოვარი ეგრეთ წოდებული დარანეთის მიწები არ იყიდება და ადგილობრივ მოსახლეობაში მცდარი ინფორმაცია გავრცელდა. როგორც ქონების მართვის სამსახურის უფროსი განმარტავს, ამ დროისათვის ტერიტორია სახელმწიფოს ბალანსია და იმისათვის, რომ მომავალში მოსახლეობას პრობლემები არ შექმნას, ისინი მათ სათიბების შესყიდვასა და საძოვრების იჯარით აღებას ურჩევენ. ეს არის ძალიან არასწორი ინფორმაცია. ამ ეტაპზე არაფერი არ იგეგმება. ჩვენ მაგას ვაკეთებთ, რომ მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე, არც საძოვარი გაყიდულა დღესდღეობით და არც სათიბი. თავრობაში დასმული გვაქვს, ჩვენ ესეთი წერილობით გვაქვს გაგზავნილი და ალბათ თავრობა შემუშავებს და გამარტივებული ფორმით ადგილობრივ მაცხოვრებლებს დარჩეს ის ტერიტორია, რომელიც მამაპაპულად ფლობდა და არა სხვა მოსულს. ეგრეთ წოდებული დარანეთის ტერიტორია, სადაც წლებია საყუნეთის მოსახლეობა საკუთარ პირუტყვსაძოვებს და სათიბად იყენებს, 36 ჰექტარს შეადგენს. გამგეობის წარმომადგენლები ირწმუნებიან, რომ ისინი მოსახლეობას სათიბისა და საძოვრების გარეშე არ დატოვებენ. რაც შეეხება ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ვინმეს ტერიტორიის შესყიდვას სურს, გამგეობის გარემოს დაცვისა და აგრარულ საკითხთა განყოფილების უფროსის რამინ მარტინენკოს თქმით, პროვოკაციულია. ამათ აქვთ პრეტენზია სოფლის საძოვარზე და სათიბზე. ურალის მხარეს სადაც დასახელება ქვია დარანეთი. იქ ამ სოფლის საკუთრებაში ასე რომ ვთქვათ, არსებობს 36 ჰექტარი სათიბი. ამ 36 ჰექტარ სათიბს ეს სოფელი ფლობდა და ფლობს. არც ვაზარებთ, არც არავის არ ვთქვია, არავის არ გაუხმაურებ ესეთი რაღაცა, რომ არც ახლა მეუბნება და ვინ დაანანოსა, რა დაანანოსა, რომ იყიდება სოფლის ვიღაცა რაღაცა გამოიწვია ასე რაღაცა, ვიღაცას რაღაცას დათქვამა. ნუ დავკარგავთ იმას, რის დაბრუნებასაც ვეღარ შევძლებთ. ასეთი წარწერით განცხადება სოფელ საყუნეთის ცენტრში თემის წარმომადგენლებმა გამოაკრეს. განცხადებაში ისინი ადგილობრივებს სოფლის კრებაზე დასწრებას მოუწოდებდნენ, რადგან დარანეთის მიწების საკითხი უნდა განხილულიყო. კითხვაზე რას ნიშნავდა ნუ დავკარგავთ იმას, რის დაბრუნებასაც ვეღარ შევძლებთ? სოფლის წარმომადგენლის თანაშემწემ განაცხადა, რომ მსგავსი სახის ტექსტი სპეციალურად მოსახლეობის კრებაზე მოსაყვანად დაწერა, რადგან ისინი შეხვედრებს არ ესწრებიან და ამ სიტყვებში საძოვრების გაყიდვა არ იგულისხმებოდა. კითხვაზე რატომ დადგა დღის წესრიგში მოსახლეობისათვის საძოვრების შესყიდვის საკითხი, გამგებლის წარმომადგენელმა სოფელ საყუნეთში განმარტა, რომ ადგილობრივებისათვის ახლა სწორედ აღნიშნულია პრიორიტეტული.